ხანდაში ადანაშაულებენ თავის სოფალი დემოკრატების ლიდერებს ყოფილი თანაპარტიელები. ხობის ორგანიზაციის წევრები პარტიას ემიჯნებიან და კოალიცია ქართულ ოცნებას შეინაცვლებენ. Nukzar Shushaniam თავისუფალი დემოკრატების რიგები პროტესტის ნიშნად დატოვა. Ამის შესახებ განცხადება პარტიის ხობის ორგანიზაციის ყოფილმა თავმჯდომარემ დღეს საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. ისთვის მიუღებელია თავისუფალი დემოკრატების ლიდერთა ამჟამინდელი პოზიცია და ქმედებები. იგი მათ ნაციონალურ მოძრაობასთან ალიანსში ზდებს ბრალს. Shushanias ინფორმაციით, ამის გამო თავისუფალ დემოკრატებს სხვა თანაპარტიელებიც ემიჯნებიან. Ხევანდელ სიტუაციაში თავისუფალი დემოკრატების განცხადებები და თავიანთის აქციები. იმიტომ რომ საჭიროა ვაშლებით მსგავსი საბოლოოდ მას ნაციონალები და თავისუფალი დემოკრატები რა. კოალიცია როდესაც დატოვა თავისუფალ დემოკრატებმა ჩვენც დატოვეთ კოალიცია და გვჯეროდა რომ ერთად ვიძოდით და ეს რაც დაბილება იყო ხასოსის ერთად გავაკეთებთ ის მარა. ნაციონალების Nukzar Shushania, ხობის მუნიციპალიტეტის საკრებულოში სამანდატო საპროცედურო კომისიის თავმჯდომარეა. Პარტია თავისუფალი დემოკრატების ხობის ორგანიზაციას იგი 2013 წლის თებერვლის თვიდან ხელმძღვანელობდა.